Epeydüt arabis mukatrat gavuarası biz kamusa kartuluşu halden 8 Sektembre'de municipaluri transporti ağari mozraups. Kadet skotila basa koordinatio sabca meyigo. Kurşi şez gudeba rogur çite sakalaku autobuse biz asavey mikro autobuse biz kadayet gileba romlatatsim gzaurebi sopridan kalakam de kadexavs. Kurşi mokoloke abis nazili şez gudebs kagibi tek ideba damat saçiro basim zime covid situaci itxiz. Tumca ahali regulaciya sopladım çorib mosaklo basa uvar kopita da isaheba. Rogur çitava da boben gada udebeli მომსახურების მისაღებად სოფლიდან ქალაქამდე გადაადგილება ტაქსით მოუწევთ რაც შესაბამისად მგზავრობის ხარჯებს მნიშვნელოვნად გაზრდის. ერთ-ერთი რისთვის ზღუდავენ მსუბუქი მანქანები არსებობს და ხალხი ვისაც აქვს ისინი გადაადგილდებიან და პენსიონერებს ვისაც არ აყავს მსუბუქი მანქანები რა უნდა ქნან იმათ ნეტა. რისთვის ზღუდავენ ვერ ვიგებ ხალხი ჩვეულებრივ მოძრაობს ქუჩებში. რატო სხვა ქვეყნებში არის ზღუდება ასე როგორც ჩვენთან ზღუდება იქაც ხო ბევრი ხალხი მოძრაობს. Marşrutkaşı ramdeniz ziz, imdeniz ziz, çoğulebri sığa mankan hepsi, çıxutu ekşi katsı ertat çıxdebi yani. Mezaliyen gami çirde var. Mit oro pensioneri var, çamlebi maksak edi de soperşi aptiyaki yer arız. Produkti çuna gorşi çamovide de gorşi vekhi. O imit o çamovide de gresu çıkarama vastır o kadar fer. Sami koyra mera me çamliz gareşe ro gorliko. Pilo tu saçiru a halki ardayı xoçoz, gaçedeba. Çemi taraperi arda da çıxdeba. Ძალიან ძნელია უტრანსპორტობა, მაგრამ რა ვქნათ, როგორც მოითხოვ საჭიროება, ეგრე ვიდრე შვილები, შვილიშვილები დაგვისნეულდეს. ხო, როგორ შეძლებთ გადაადგილებას? რა ვქნათ, დავჯდები მერე სახში, ან ფეხით, ან ტაქსის ფულები არ არის. ან სახში დავჯდები, ან ფეხით ვივლი თუ შევძლებ. სოფლიდან ავარ, რაიონიდან ავარ. ძალიან აუცილებელი თუ არ იქნება, ვერ გამოვარ გარეთ. გამოძახებით არის ტაქსი და ეგრე. ერთი მხრივ კარგი იქნება, იმიტომ რომ ქვეყანაზე ასეთი ამბებია და ხალხი მაინც გადავრჩეთ. გამიჭირდება, მაგრამ რა ადამიანის ჯანმრთელობას როცა ეხება საქმე, უნდა გაუძლო. შეიძლება გვერდზე უზიხარ და თვითონაც არ იცის რომ დაავადებულია. ხალხი თუ იცავდეთ ესე? ყველა არა, რა თქმა უნდა. არ იყო საჭირო. Როგორი იყო საჭირო ისულო ექიმთან უნდა ხალხს ეწასვლა ამბულატორიაც არა გვაქვს სოფელში ჩვენა ისე დღეში ვარ და როგორ უნდა გამოვიდეთ ფეხით 4-5 კილომეტრი რეხიდანა ვართ როგორ შეძლებთ სიარულს ახლა როგორ შევძლებ და ახლა დღეს ტაქ ის არის მარშრუტკა არის და ხვალიდან აღარ იქნებაო ალბათ ტაქსით მომიწევ და ტაქსის ფულიც სად არის ახლა ყოველთვის არ იყო საჭირო გაფრთხილებულები ვიყავით, პირბადე ქონდა აფარებული და რა საჭირო იყო რომ მარშრუტკები შეზღუდეს. ხალხი იმოქმედეს, აი წამლებს წამოვიდი დღეს ახლა ხალხი ქნება წამოვიდნენ. რა უყო რა. ტრანსპორტი, ტაქსი, ტაქსები ივლიან, მაგრამ ტაქსის ფულები არის Municipaluri transportis shezgudvastan dakavshirebit chandosis spetsialisti Akaki Soitsi atskhadebs rom regulatsia mobilobas shemtsirebs da epitsituatsias gamosorebis gzits tsaiqvas, tumsa rtula daisakheba im mokholokhebze visats sasogadoobrivi transportit qovltghiurad utsebs sargebloba. Akaki Soitsi ambobs rom aghneshtuni shezgudvis datsesebis tavidan natsileba. Im shemtkhovashi ikneboda shesadzrabeli tu sedmitsernit gakontroldeboda kveqaneshi mokmedi regulatsiebi, pirbadis tareba da sotsialuri distantsia, rats ekimis gantskhadebit khshirad irqo ამბობენ რომ ახლა ყველა ატარებდა პირბადეს მუნიციპალურ ტრანსპორტში ეს ყოლია ახლა ჩვენ ვიცით რომ არ ატარებდნენ და სწორედ ეს იყო ძირითადი მიზეზი რომ რეგულაციები არ კონტროლდებოდა რომ მივიღეთ ეს დღევანდელი სურათი ის რაც არავის არ გაუქმებია დახურულ სივრცეში პირბადების ტარების ვალდებულება მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ხო მაგრამ უბრალოდ მოხდა აბსოლუტურად მიშვება თავის ნებაზე ამ სიტუაციის არც კომუნიკაცია მიდიოდა ადამიანებთან ხალხო ვირუსი არ სტარტასულა ატარებ პირბადე მუნიციპალურ ტრანსპორტზე მე ბევრი ადამიანის მოძრაობას ვეთახმები რომ ეს თითქოს ყველაზე ადვილი ვარიანტი გამოჩნდა. ბევრი ადამიანის ეს არ არის ადვილი მუნიციპალურ ტრანსპორტის გარეშე ცხოვრება შესაბამისად არ მიმაჩნია რომ ამ შემთხვევაში ეს ოპტიმალური გადაწყვეტილება, თუმცა ეს არის უკიდურესი ასე ვთქვათ ზომა, ანუ მაშინ უნდა ბიზნესები ჩაკეტო ხო რომ მობილობა შეამცირო ადამიანებს. ნუ ეს არის გზა, ძალიან ცუდი გზა იმისათვის რომ გადაადგილება შეზღუდო რომ ადამიანები ნაკლებად გამოვიდნენ სახლიდან. პრაქტიკულად ამისთვის არის მიმართული, მაგრამ ძალიან ცუდი მეთოდია. რა თქმა უნდა, ამას ჯობდა ჩვენ გავაკონტროლებინა ზედმიწევნით ის შეზღუდვები, რაც უკვე იყო. Municipaluri transportis sakartveloshi khvalidan 3 kuris ganmolobashi aghari mozraobs shezghuda sakalakto shorso transportis ar sheekheba pata ignadzis ganchadebit shezghudebis datsesebis shemdeg pirvel regulatsia da akhla isev pirbadis tareba rcheba